ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა ქრისტე. გამარჯობით ქართველებო, ქრისტესთვის, ზვიადისთვის და საქართველოსთვის. წმინდა ეფრემ ასური ბრძანებს. ჩემი იმედი და ნუგეში მისცემა ღვთის წინაშე, მხოლოდ ისაა, რომ არასოდეს მიგინებია უფალი და ჩემს ბაგეთაგან არ გამოსულა გმობა. რამე თუ მოვიძულე უფალო მოძულენი შენი და არ შევიყვარლე მტერნი შენი. გულში აგიბეს და ჩემი სიტყვები და ნუ დამივიწყებ, რამე თუ ჩემი სიკვდილის შემდეგ თქვენ და მოვლენ ბოროტ მსახური ადამიანები, სამოსლითა ცხოვართათა, ხოლო შინაგან იყვნენ მგელ ტაცებელი. მათე 7:15 წმინდა ეფრემ ასურის ანდერძი 21 გვერდი. ეხლა მე დაკითხავ ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის ხატის დაუჯდომის სტროფას. ქვეყნა ციცრუისა, სულისა და მზაკვარისა, დრიტის სამხილებისა, მახვილი და მამხობელო, და მტერთა უფლისა, ვენახისა, შუბითა გამგვირველო, ვარსკვლავიერისა, ცისა, დარად ვეფხვის ტყავითა შემოსილო, და იოსებისა, ჭრელისა, სამოსელის მსგავსად, ჭრელობისა, მეცნებითა შემკობილო, წმინდა ნინოისა, ჯვარისა და მეწამულისა, ვარდის საიდუმლო სპირთველო, დიდების მხედარო, ვეფხვის ტყაოსანო, ქრისტეს დიდომოწამეო გიორგი, ძელავაი გვენ ჩვენ ერთსა ქართველსა, დაატგუნვათ ჩვენ ზაკვარისა. ნახოთ ახლა რა არის ზაკვარის განმარტება. მე მინდა რამოდენმე ციტატა წაგიკითხოთ ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის ხატის მიმართ გამოცემული წიგნისა დიდების მხედარი, რომელიც გამომეცი მე. და იქიდან რამოდენიმე ამონარი წაგიკითხავთ ახლა. ფეხზე მყარად დამდგარმა ჰომო საპიენსმა ჭალებში ებმა მხოლოდ ფლორისა და ფაუნის დამონება აღარ იკმარეს. ურთიერთას დაერივნენ და გონიერმა არსებებმა ბრჭყალებში სხვებზე განსადიდებლად ყოფილ თვისტონთა ტყის ბინადართა სულიერ თვისებები გამოამჟღავნეს. მათი ფიზიკური სახე ნიღბება დაიფარეს. ერთნი გველის მსგავსა დედამიწას გაბატონებაზე მასზე გარშემოხვევას და მის ჩაყლაპავს ლამობდნენ და ლამობენ. გახსოვთ თქვენ ეგრეთ წოდებული მასონური სიმბოლო, სადაც გველი თავის კუთი პირში უჭირავს და დედამიწა შემოხვეულია. მეორენი დრაკონის დრაკონივით დაუნდობელი ათასობით ყოფილთანა მოძმეთა სისხლის მით იოხებდნენ გულს. ესე ჩვენთვის ნათელია წმინდა გიორგის ხატი, სადაც წმინდა გიორგი ყლავს დრაკონს. მესამენი მელიასავით ცბიერნი მიზნის მისაღწევად ეშმაკობას მიმართავენ. მათი დათაფლული ენით მათზე მინდობილთ მყარად ნაქსოვ ბადეში ხვევდნენ და სპობდნენ. ვაი რომელი იტყვიან ბოროტსა კეთილად და კეთილსა ბოროტად, ვაი რომელი დაზდებენ ბნელსა ნათლად და ნათლსა ბნელად. მზაკვრება რას ნიშნავს? როდესაც ჩვენ ვთქვით დათხოვნეთ ჩვენ მოგვეს ჩვენ დათხოვნა მზაკვარისა. მზაკვარი მზაკვრებისა, მზაკვრის თვისება, თვალთმარცობა, ცბიერება, ფლიდობა, ვერაგობა, მუხანათობა. მელა მზაკვარი, მზაკვის მოქმედი, მზაკვარი ეშმაკი არს, მზაკვარი ფსალმუნი 5:7. მზაკვის მოქმედი მედგარი, მზაკვარი ცბიერი ეშმაკი თავისი ნამდვილი გაზრახვის დამალავი. ზაკვა ფსალმუნი 14:3. ზაკვა არს პირითა სიყვარულსა იჩემებდე და გულითა ბოროტი დაიმარხოს. ზაკვარი ეშმაკ არს,
ზაკვა არს პირითა სიყვარულსა იჩემებდე და გული და ბოროტი დაიმახოს გინა ეშმაკი ემზაკუად იზაკუა ზაკვარი მედგარ თანაცა. ეს იმისთვის რომ მე გამემართა თქვენთვის ზაკვრის მნიშვნელობა, რასაც ჩვენ მერე სხვა დროს დაუბრუნდებით. აი აქ ქვერცე ბრძანდება წმინდა გიორგის ხატი, სადაც ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგი რთგუნავს ზაკვარ მელას, ზაკვრებას. დღევანდელ მსოფლიოში თქვენ იცით ალბათ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არსებობს Mozilla Foxy, სადაც სიმბოლურად გამოხატულია, რომ მელიას თავის კუდი აქვს ჩადებული და მთელ მსოფლიოს აქვს შემორტყმული. ასე ვთქვათ, ცბიერებაშია და მზაკვრებაში უნდათ დაღუპონ მართალთა სულნი და არა სიტყვაზე დრაკონივით და სხვა მეთოდებით, რომელიც ჩვენ მანამდე 2000 წლის განმავლობაში ვიხილეთ კაცობრიობის ისტორიაში. დღეს არის კვირა ცხოველობა. გილოცავთ ყველას კვირა ცხოველობას, ასე ვთქვათ, როგორც ეძახიან თომას კვირას. მე დღეს მინდა თომა მოციქულთან დაკავშირებით გასაუბროთ თქვენ. რამე თუ ჩემის გაგებით და თუ ვინმე შემედავება, მე მზად ვარ მასთან ერთად, მეცოდვილი, დავჯდე და სახარების ენით ვისაუბრო მასთან. და სახარებიდან გამომდინარე, დამიმტკიცოს მან, რომ საიდან ჩანს თომა რო არის ურწმუნო. რამე თუ ჩვენ ბევრი მაგალითები გვაქვს ქრისტიანობის პერიოდში პროფანაციისა, დამახინჯებისა, ზაკვრების გზნით მისი შეცვლისა. მაგალითისთვის 1 აპრილი, იცით ალბათ თქვენ, რომ ქრისტე ჭეშმარიტად აღსდგა 1 აპრილს. აღდგომა, რასაც ქვია, 1 აპრილს მოხდა. ამიტომ მოიგონეს მისმა მტრებმა, დღეს 1 აპრილია, მოტყუება ადვილია. და მრავალი სხვა არ შეუდგები ახლა ამის განხილვას, უბრალოდ მე მინდა თომა მოციქულზე გასაუბრო და ჩემი თვალსაზრისი და არა მარტო ჩემი თვალსაზრისი სახარებაში როგორ წერია, მოგიყვანოთ მაგალითები და იმის მიხედვით თქვენთან ერთად მოდით და განვიხილოთ ეს საკითხი. რამდენად სწორია ცილი დავწამოთ ყველაზე დიდ მორწმუნეს, თომა მოციქულს, რომელსაც სახარებაში ჰქვია მარჩბივი. მარჩბივი ნიშნავს ტყუპის ცალს და მას მართლა ყავდა ტყუპის ცალი, ტყუპები ასე რომ ვთქვათ იყვნენ და თომა მოციქული იყო, ასე ვთქვათ, მჭრეტელი. არსებობს თომა მოციქულის სახარება, რომელსაც თვლიან აპოკრიფად. ნუ ეგ ცალკე თემაა, მაგრამ იქ არის სულ სულიერ სამყაროზე საუბარი, იმიტომ რომ თომა მოციქული იყო მჭრეტელი, მხინველი იყო. დავიწყებ ახლა მე აი ამ ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის ხატის დაუძდომლისდან ჩემს მიერვე დაწერილ ახსნაგან მარტებას დღევანდელ პროცესებთან და თომა მოციქულთან მიმართებაში და აქ რაც არ დამიწერია, იმას გზადაზე დავამატებ თქვენთან ერთად და მზად ვარ მე მოვისმინო ნებისმიერი ადამიანი იქნება, სასულიერო პირი იქნება, შენიშნა იქნება თუ ასე ვთქვათ დიალოგი. კაპადოკიის ღვთისმშობლის ფრესკის აბსიდის ფრესკა ეს არის. ეს არის კაპადოკიის ღვთისმშობელი. სხვათაშორის მე უწოდებ მას კაპადოკიის ღვთისმშობელი. მე მინდა მისი ისტორია გითხრათ. ამ ხატისგან შეიქმნა შახარვენახის ხატი მამაარჩილმა პეტრე პავლეს ეკლესიაში. და მე როდესაც ვნახე ამ ხატის დედანი ეს ხატი, იმწუთავს თქვი, რომ ეს ამ ხატისგან არის შექმნილი შახარვენახის ხატი თქო. და ამიცი რატომღაც წამომსდა მაშინ და უწოდე ამ ხატს კაპადოკიის ღვთისმშობლის ხატი, რამე თუ ის კაპადოკიაშია და კაპადოკია იყო ქართველთა საცხოვრისი, კაპადოკიელი იყო წმინდანი, კაპადოკიელი იყო
ასე ვთქვათ, წმინდა გიორგი, ბასილი დიდი, გრიგოლთან და ბევრი. და კაბადოკიელობასთან დაკავშირებით, თუ დრო დაგვრჩა, მე წაგიკითხავთ. ასევე ისტორიულ წყაროებს, ვინე ცხოვრობდა, ვინები იყვნენ. ეხლა მე უბრალოდ მინდა ეს ხატი გაგაცნო და ამ ხატთან დაკავშირებით ვისაუბროთ ჩვენ. და მე რა თომა მოციგულზე გადავიდეთ, რასთან და ვისთან გვაქვს საქმე, ხო? ესე იგი, ღვთისმშობლის პირველი თანავე ღვთისმშობლის გამოსახული ფორმა, ფრესკის ამოტეხილი ფორმა უმალ საქართველოს რუკას მოგვაგონებს თვალწინ. არა ნახეთ, აგერ ამოტეხილი, აგერ აფხაზეთი, აგერ სისხლი და აგერ კიდე სისხლი. ეს ტერიტორიას თუ გახედავთ კარგად, მიხვდებით, ხო? ასევე ამ ხაზზე ვერ მაგ წავიკითხება რა აქვე გეთქვით, შეხედეთ აქ მას მაცხოვარს თავი თვალებთან აქვს და მაცხოვარი ამ ხელით ეუბნება ღვთისმშობელს, მიყურეო, აი ამ ეს თავი განჭრიტეო, ესე იგი მე შემიცანი, ესე იგი ჩემი გონება, ასე ვთქვათ, სულიერი თვალსაზრისით განჭრიტეო ჩემი თავი, ესე იგი თვითონ მაცხოვრის არსება. გავაგრძელოთ. ღვთისმშობლის ქართული იერი ნისახეზეა წარმოჩენილი. ხედავთ ალბათ როგორ გავს იქ ქართული სახე აქ, რა შეხედეთ მის მოყვანილობას რა. ჩემი ზედმეტი ის არ ჭირდება მაგას კომენტარი. და ღვთისმშობლის ესენი მეწამული კონტურით ნიმით ღვთისმშობლის მარცხენა ხელით ყრმას თავის მის მარცხენა თვალს მიაქვს. ასევე მაცხოვარი საგანგებოდ მიუთითებს მარჯვენა ხელით საკუთარ თავისკენ. იმის და მიუხედავად რომ ისედაც მაცხოვარს თავის დედის თვალწინა აქვს თავი რა, რაც ღვთაებრივ სიბრძნის ჭრეტას აღმნიშვნელია, სიმბოლოა. ეს კი ივერიის, ფილადელფიის ეკლესიის ქართველი ერის მისია. ეს კიდევ ერთი დამადასტურებელია ლაზარეს აღდგენებისა, ქართველი ერის, ენის, ქებეი და დიდების წინასწარმეტყველებისა. მე კიდევ ერთხელ მინდა წაგიკითხო თქვენ ფილადელფიის ეკლესიის მიმართვა, იმიტომ რომ ეს ჩვენ აუცილებელია, უნდა ვიცოდეთ. ეს ხაზზე მაქვს მე უკან წაწერილი და ამიტომ წაკითხავთ აქედან. გამოცხადება წმინდისა, მახარებლისა და ღვთისმეტყველისა იოანესი. ანგელოსა ფილადელფიის ეკლესიისა მიუწერე, ამასა იტყვის წმინდა იგი და ჭეშმარიტი, რომელსა აქვს კლიტენი დავითისი, რომელი იგი განაღებს და არავინ დახშვას, გარნა გამღებელმა მან და არავინ განაღოს დამხშველი იგი. აჰა, ესერა მიმიცია წინაშე შენსა კარი გაღებული, რომელსა დახშვად ვერ ვინ შემძლებარარს, რამე თუ მცირე ძალი გაქვს და დაიმარხე სიტყვაი ჩემი და არა უარყავ სახელი ჩემი. აჰა, ესერა მიქცემ კრებულისაგან ეშმაკისა, რომელი თავსა თვისა იტყვიან ხურიად და არღარა არიან ტყუვიან. აჰა, ესერა ყნე იგინი, რაითა მოვიდნენ და თაყვანი ქცენ წინაშე ფეხთა შენთა და ცნან, რამე თუ შეგიყვარე მე, რამე თუ დაიმარხე შენ სიტყვაი მოთმინებისა ჩემისაი და მიეც მეც დაგიცვა შენ ჟამისა მისა განსაცდელისა, რომელსა ეგულების მოსვლად ყოველსა ზედა სოფელსა, გამოცდად მკვდართა და ქვეყანასა. მოვალ ადრე იპყა, რომელი ეგე გაქვს, რაითა არავინ მოგიღოს გვირგვინი შენი, რომელმანს ძლოს ყო იგი სვეტად ტაძრისა შინა ღვთისა ჩემისა და გარე არღარა განვიდეს, დავწერო მასზე და სახელი ღვთისა ჩემისა
და სახელი ქალაქისა ღვთისა ჩემისა ახლისა იერუსალიმისაი, რომელი გადმომავალს არ ზეცით ღვთისა გარწმენისა და სახელი იგი ახალი, რომელსა ქონენ ყურისმენად ისმინენ რას ეთყვის სული ეკლესიათა. კიდევ ერთხელ მეორე რომ აქ არის საუბარი ახალ იერუსალიმზე და არა მეორე იერუსალიმზე. ახალ იერუსალიმი არის ახალ იერუსალიმი. მეორე იერუსალიმი ნიშნავს მეორე ფეხსაცმელს, მეორე წყვილს და არა ახალ ფეხსაცმელს. გასაგები რო იყოს თქვენთვის, გამიგეთ? ამიტომ დაანებეთ თავი, უფრო მეტად სამდელო დასნო, მსახურნო, სისრულის გავრცელებას. ყველგან წერია ახალი იერუსალიმი და არა მეორე იერუსალიმი. ხო, ახლა გავაგრძელოთ ჩვენ, საიტკენაც მივდივართ. ქებაი და დიდებაის მიხედვით, ქართველ ერს უფალმა დააკისრა ყოველი საიდუმლოის შენახვა და გახსნა, როგორც თომა მოციქულს, ეს ჩემი კომენტარია. და ამისათვის თქვა, მახარებელმა რამე თუ ყოველი საიდუმლოსა ენასა შინა დამარხულარს და ფილადელფიისა ეკლესიისა მისიისა, მაგრამ ლაზარესა აღდგინება მარიამისა და მართას უფალთან მიგებებით იწყება. მართა სტუმართმოყვარეობის ჭეშმარიტი არსი ვაჟა-ფშაველას სტუმართ მასპინძლით შემოგვინახა უფალმა, ხოლო მარიამი ღვთაებრივი ჭვრეტის განსახიერება, რაც ამ ხაზზე გვაქვს, რომ ღვთაებრივ ჭვრეტას თხოვს მაცხოვარი საქართველოს. არა მარტო სტუმართმოყვარე, ამ ღვთაებრივი ჭვრეტისთვისაც უნდა იყოს თქვენ მზადო და განჭვრეტეთო, რაც ხდება მსოფლიოში და რაც ხდება ღვთაებრივი აზროვნებაში. სახარების მიხედვით თომა მოციქულს უფალმა დააკისრა და ფარმის სადუმლობის გახსნა. უსმენეთ კარგად. განგებითა ღვთისათა ყოვლა წმინდა ქალწული დედა ღვთისა აყვანილი იქნა ზეცად ყოველთა წმინდა და ხორცითა ძისა სახარებათა და თომა მოციქულის ცხოვრებიდან ჩანს, რომ თომა მოციქული იყო მჭვრეტელი. წმინდა მოციქული თომა დაიბადა ქალაქ პანდეაში, გალილეას მხარეს. მან დაიტევა ყოველივე და მისდევდა მაცხოვარს, ხოლო უფალი ჩვენი იოსე ქრისტე წინასწარ ცნობდა რა იმას გული სიწმინდეს გულს მოდგინებას ღვთის სათნო საქმეთა აღსრულებაში. გამოირჩია იგი 12 თვისთა მოწაფეთა რიცხვთა შორის მოციქულთა და იმყოფებოდა იგი განუშორობად იოსესა, ვიდრე უკანასკნელ ნებამდის. ხოლო შემდგომად აღდგომისა მისა მაცხოვარი გამოეცხადა კარდ აღშულსა შინა მყოფთა მოციქულთა თვისთა და რქვამათ, მშვიდობა თქვენთანა. უსმინეთ კარგად, ესე კი კარდ აღშულთა შიგნით გამოეცხადა. მშვიდობა თქვენთანა. მათთან განგებისა ღვთისათა არა იყო თომა, თომა მაშინ იქ არ იმყოფებოდა. და შემდგომად მიუთხრეს მას თუ როგორ გამოეცხადა მათ უფალი, გარნა თომასა არა რწმენა, მათ დარქვა უკე თუ არა ვიხილო სამშჭვალი მისა, არა დავეხსნე თითი ჩემნი გვერდსა მისა, არასადა რწმენეს. ეს მოხდა ადგომიდან მერვე დღეს კვირას საღამოს, როცა მაცხოვარი კვლავ გამოეცხადა მოწაფეებს. იგი დაკეტილ კარში შევიდა და თომას უთხრა, მისულიყო და ხელით შეხებოდა მას თომა მოციქული მუხლებზე დაეცა, მაცხოვარს თაყვანისცა და მიმართა უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი.
მან მოწაფეთა შორის პირველმა აღიარა, რომ ქრისტე იყო ჭეშმარიტი ღმერთი. ესე ვითარცა ქცევითა თომასეთა ცხადყო და ამტკიცა, რომ უფალი ჩვენი იოსე ქრისტე შემდგომი დარღომისათვისა გამოცხადდა, არა როგორც მოჩვენება და სხვა ხორც და არამედ იმავე ხორცითა, რომლითა იშვა და ივნო საუფლო დღესასწაული, გვერდი 31. ეხლა მისმინეთ, აქ რაზეა საუბარი. იმ პერიოდში, როდესაც მაცხოვარი მოღვაწეობდა, ქადაგებდა ჯვარსაცა და აღდგა ისრაელში და საერთოდ მსოფლიოში, ცნობილი იყო მკვდრეთით აღდგომის მისტერია, ასე რომ ვთქვათ, რომ ადამიანი აღდგებოდა, მაგრამ აღდგებოდა ფანტომში, ასე ვთქვათ. ამიტომ არ იქნა თქვამი, რომ დახშულ კარს, ესე კედელს გავიდა, და ამიტომ იქ მოციქულებს არ გაკვირვებიათ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მათ არ გაუკვირდათ, რომ მაცხოვარი დახშულ კარს შემოვიდა, იმიტომ რომ ფანტომი შემოვიდა. თუმცა მათ გულში ის იყო გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, ბრძოლები, მაცხოვარი ხორცით აღდგა და ხორცით შემოვიდა დახშულ კედელში და დახშულ კარებში, თუ ფანტომია ეს? ამიტომ, როგორც ჩვენ თქვით, თომა მოციქულს ჰქონდა, რომ ყველა საიდუმლო გაეხსნა, და თომა მოციქული არ იმყოფებოდა, როდესაც ის გამოეცხადა. და მაშინ თქვა თომა, მეო არ დავიჯერებო, სანამ ჩვენი ენით რო ვთქვათ, სანამ მეო თიც არ ჩავყოფო იმ ხელის ნაჭირობებში. რას ნიშნავს ეს, რომ თომა მოციქული უთხრა, უბრალოდ გაახმოვანა, გააჟღერა იმ მოციქულების გულის თქმა, რომელს თვითონ მათგანს ჰქონდა ალბათ, და ჰქონდა სახარებიდან ჩანს, რომ მაცხოვარი აღდგა კუდრეთით ხორცით, როგორიც იშვა ისეთი, და როგორიც ეწამა ისეთი, თუ ფანტომი აღსდგა. ამიტომ უთხრა თომამ, რომ აი თის რო ჩავყოფო, ნაჭრო, ესე ნიშნავდა, რომ მე როცა ვნახავ, რომ ის ხორცია და ხორცით აღსდგა, მაშინ ვიტყვი, რომ ის ჭეშმარიტად ქრისტე, იმიტომ რომ შეიძლება იყოს მოჩვენება ეგრეთ წოდებული ქრისტეს, მაგივრად სხვა ფანტომი წარმოგვიდგეს, ესეც შესაძლებელი იყო. ეხლა მე მითხრა თქვენ ეს მომენტი სახარებიდან წაგიკითხოთ, როგორ წერია სიზუსტით, და მერე მოდი გავარძელოთ ჩვენ კითხვა. და შემდგომად რვისა დღისა ყველად იყვნეს მოწაფენი მისნი, შინაგან და თომაცა მათთანა, შევიდა იესუ კართა ხშულთა და დადგა შორის მათთა და რქვა მათ: მშვიდობა თქვენთანა. მერე რქვა თომა: მოყვენ თითნი შენი და იხილე ხელნი ჩემნი, და მოიღე ხელნი შენი, დამდემ გვერდი ჩემსა, და ნუ იყოფი ურწმნო, არამედ გწმენეს. აი ამას მინდა ხაზი გაუსვა და დაიმახსოვროთ. უბრალოდ ასეუბნება მაცხოვარი: თომა, ნუ იქნები ურწმნო, არამედ გწმენეს. ის არ ამბობს: ნუ ხარ ურწმნო, რატო იყავი ურწმნო, ნუ იქნები. მომავალში ამის ქართულ ვარიანსაც აკითხავ თუ გინდა, იქაც იგივე დაერა წერია, რომ ნუ იქნები ურწმნო, არამედ გწამდეს. მე მაქვს ორივე, ძველი ქართული და ქართული, იმას გეკითხავ. ასე რომ ძველ ქართულში ასეა და თანამედროვე ქართულშიც ასე ითარგმნება ეს. გავაგრძელოთ კითხვა. ხოლო თომამ ქვა მას: უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. ქვა მას იესუ: რამე თუ მიხილე და გწამს, ნეტარ არიან, რომელი არა უხილავ და გწმენენ. აი მოდით ეხლა აქ რაზეა საუბარი: მიხილენ რა იხილა? მაცხოვარი? მაცხოვარი თომას მახილვები ჰქონდა. აქ საუბარია: მან იხილა სულიერი თვალით მაცხოვარი აღმდგარი ხორცში,
ისე რომ მას ხელით არ შეხებია. არც კი მიკარებია თომა მოციქული მაცხოვარს და თქვა პირველად მოციქულებთან შორის აღიარა უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. ეხლა გავაგრძელოთ ჩვენ ამ თემაზე საუბარი. უყურეთ ეხლა ჩვენ თქვით რომ თომა მოციქულს უფალმა დააკისრა ბევრი საიდუმლეობის გახსნა, როგორც ქართველებს დააკისრა. მოდი ეხლა გავყვეთ მოვლენებს, თუ ეს ასეა, ასე ვთქვათ, ჩემი შეხედულება რამდენად სწორია, ხო? აქ საუბარია, ნუ იქნები და არა ნუ ხარ. გავაგრძელოთ რა ხდება მერე. ხოლო როდესაც თომა განაგრძობდა ინდოეთს, თქვენ იცით ალბათ, რომ თომა მოციქულის, ხო აქ არ მიწერია, მაგრამ გეტყვით ახლა, თომა მოციქულს წელად ხვდა ინდოეთის გაქრისტიანება, ასე ვთქვათ, ინდოეთში მქადაგებლობა. და ის იცით ალბათ, არქიტექტორი იყო პროფესიით, სხვათა შორის რო იცოდეთ, თომა მოციქული არქიტექტორი იყო, ჩადის ინდოეთში, მიდის მეფესთან, მეფეს ეუბნება, მეფეო, მე არქიტექტორი ვარო და მეო თქვენო აგიშენებთო მაგარ სასახლესო და მომეცით ფულიო. Ну, რა თქმა უნდა, აძლევს ფულს და თომა მოციქული იწყებს ამ ფულის დარიგებას გლეხების, უპოვარებისთვის და ასე ვთქვათ, ჯიპებს არყიდულობს რა, უხეშადრო ვთქვა და არიგებს ამ მათში და მომა დრო, ეხლა გავინს დრო და მეფე უბნება დაიბარებს თომა მოციქული და უბნება თომასა და ჩემი სასახლეო. თომა მოციქული უბნება ზეცაში, აგიშენე მე უკვეო. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ დღეს რომ მიხვიდეთ ვინმესთან, ასე ვთქვა, დღევანდელ ხელისუფლებასთან ან გუშინდელთან და რომ უთხრათ ეს მათ ფული გამოართვა და ამიზნით და რა თქმა უნდა ციხეში ჩახსვამენ აფეერისტობისთვის და ასევე თომა ჩაცმეს ციხეში იმის გამო რომ მან ფული ბჭყალებში გაფლანგა, ასე ვთქვათ, მათი გაგებით მან მოიხმარა საკმაოდ დიდი თანხა და ამ დროს ამ მეფეს ჰყავდა ძმა, რომელიც გარდაიცვლება და ღვთისნებით აღდგება მეორე დღეს თუ მესამე, არ მახსოვს ზუსტად, მოკლედ ეს მიცვალებული აღდგება და რა თქმა უნდა ძმა გახარებულია, ძალიან უყვარდა და სთავაზობს რა გინდა, რა ისა, როგორმე უნდა გაახაროს, ნახევარსამეფოს მოგცემ და რა გინდა, ვაი რასი, რა სურვილი აგისრულო, რითი გაგახარო და ვაი ნახევარსამეფოსაც მოგცემო, ისაო, აიო ზეცაში რო გაქო სასახლე, ის მომეციო და რა სასახლეო კაცო, რას მეუბნებიო შენ? აი თომა მოციქული, თომა რო ყავსო შენო ციხეში დამწყვლებულიო, მაგანო შენო ზეცაში მაგარი სასახლე აგიშენაო, მე მომატარესო ანგელოზებმა ბევრი ადგილიო, მაგრამ ყველა საუკეთესო და ყველა ლამაზი ეგ იყო და რო ვკითხე აქ მინდაო და ეგ შენი ადგილი არ არისო, ეგ შენი ძმის არისო, მაშინ მე ვთხოვე ანგელოზებს გამიშვი დედამიწაზეო და ვთხოვო რომ იქ როგორმე ჩემი ძმა ისეთი მოყვარულია ჩემს მიმართო და უყვარვარო რომ მომცენსო და ამიტომ მისულს აბრუნებენ და თხოვს მეფეს, მეფეო ესეო და მეფე გაოგნებულია ეხლა, ნუ რა ქნას ხო ძმა და სხვათა შორის აღმოჩნდა ჭკვიანი ამ კაკები და უბნება არაო, ის სასახლეო ჩემი იყოს და შენთვისო თომაზო კიდე მიცემ ფულსო, ნუ შენ კიდე აგიშენ, მაგრამ ისეთი რა ჩემთვის აღშენა, ის ჩემი იყო და შენ ცალკე აგიშენოსო და თომა მოციქულს ასე ვთქვათ ციხიდან ანთავისუფლებენ. ეხლა რა ხდება მერე? ახლა გავაგრძელოთ, ხო? ხოლო როდესაც თომა განაგრძობდა ინდოეთში ხალთა შორის გადაგებას, ქრისტე მაცხოვარზე დადგა ჟამი ღვთის მშობლის მიცვალებისა. 48 წელსა ქრისტეს დაბადებიდან და ყველა მოციქულები სხვადასხვა მხრიდან ღრუბელთა აღკაცებით სწრაფად შემოიკრიბეს გესტიმანიაში და დაესწრენ ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის მიცვალებას, მიძინებას.
და დასაფლავებას, ასე ვთქვათ, მის განსვენებას. მაშინ წმინდა თომას აიტაცა ღმერთმა, ანგელოზმა, სულმა, ხო? აიტაცა. ღრუბელთა შინა და დასაფლავებასა ზედა მშობელთასა განგაცა ღვთისათა ვერღარა მოესტრო რათა ჭეშმარიტად ჭეშმარიტება განცხადებულიყო რომ ყოვლა წმინდა ქალწული დედა ღვთისა აყვანი ლიქნა ზეცა ყოველთა წმინდათა ხორცისა მისითა. ესე იგი რა ხდება ჩვენ სენაზე გადაგითარგმით რომ როდესაც ღვთისმშობელმა მიიძინა ყველა მოციქული ვინც ნაწამები იყო გარდაცვლილი იყო ვინც სხვადასხვა დედამიწის სხვადასხვა კუთხეში ქადაგებდა ყველა იქნა წამიერა დახტაცებული და ყველა იერუსალიმში და თომას აიტაცა ამ დროს ღმერთმა მარა რატომღაც თომას მოსვლა სამი დღით დაგვიანდა თომას სამი დღე აღარ მოსულა. ასე ვთქვათ, თვითონ არა, რა თქმა უნდა, იმ სულმა ღვთისამან სამი დღე დააგვიანა. რამე თუ გამოჩენილიყო და რა უნდა გამოჩენილიყო და რაზეც არის მან საუბარი, ნუ იქნები თომა ურწმუნო, რომ ეუბნება მომავალში და არა აწყოში და წარსულში. აი მაგას ახლა თქვენ დაერთად გავმართავთ. შემდგომად დასაფლავებისა ქალწულისა მარიამისა შესვენების დღესა მოვიდა თომაცა მესამესა დღესა ბოდიში მოვიდა თომაცა და სწუხდა რომ სხვათა მოციქულთა თანა რო ვერ მიაგო პატორი და აღარა იქნა სწრება დედისა ღვთისა მისისასა. მაშინ საყოველთაო რწმენი წმინდა მოციქულებმა გადაწყვიტეს გაეხსნათ საფლავი ყოვლა წმინდისა ღვთისა მშობლისა და თომას გულისთვის რომ ენახათ მისი გვამი ყოვლა წმინდისა და თაყვანი ეცა და ნუგეში ყოფილიყო თავისი მწუხარებისაგან ხოლო გახსნა რა საფლავი ვერღარა იხილეს უბიწო გვანი მისი გარდა სუდარისა შემთხვევათა ამითა დარწმუნდნენ ყველანი რომ ყოვლა წმინდა უმეტესად კურთხეული ქალწული მარიამი აყვანებულ არ ზეცად ხორცითა თვისითა ძისა უსმენეთ ხორცითა თვისითა ძისა ღვთისა მამისაგან შემდგომა წმინდისა წმინდა თომა კვალად აღიტაცა ღრუბელმან და მიყვანებულ იქნა ინდოეთში სადაც ქადაგებდა იოსე ქრისტეს. ცხოვრება და წამება წმინდისა მოციქულისა თომასი თბილისი 1903 წელი გამომცემლობა იოსებ ლეჟავა ნომერი 13. ეხლა საქართველოსთან ურთიერთობაში სანამ გადავალ გეტყვით ეხლა უყურეთ ჩვენს ენაზე რა ხდება და განგიმარტავთ რაშია საქმე. როდესაც მაცხოვარი აღდგა რა თქმა უნდა ის ღმერთია და ღმერთი რო აღდგა მოვიდა წავიდა გადაადგილდა ასე ვთქვათ ამაში სასტაული არის რა თქმა უნდა მარა ასე ვთქვათ უხეშად რო ვთქვათ ჩვენ რა სარგებელი ჩვენ ხო ვამბობ მაცხოვარი ხო ამბობს კაცო რომ ჩვენ მე მოვედიო იმისთვისო რომ თქვენ გიხსნათო კაცობრიობა ვიხსნაო ამ ცოდვებისაგან და თქვენი ცოდვა უნდა ვიტვირთოთო და თუ შენ მოხვედი ჯვარსათვის და წახვედი ამით ჩვენ სარგებელი რა უხეშად რო ვთქვათ აი ჩვენ სენაზე ხო კაცობრიობა სარგებელი რა იმიტომ რომ თუ ადამიანი ისეთივე ბოდიში და მოკვდავი ისეთივე გახრწნილი და აუღმდგარი დარჩა და ის ვერ აღდგა როგორც მაცხოვარი ქრისტე მაშინ ქრისტიანობა კარგავს აზრს
იმიტომ რომ მაცხოვარი თავისთვის მოსულა, თავისთვის ჯვახმა, თავისთვის წასულა. ის მოვიდა ჩვენ სახლ, ასევე აქედან გამომდინარე, მთელი სამყარო, არა მარტო ხილული, უხილავი სამყარო უყურებდა. რა მოხდებოდა? რა დაემორთებოდა ყოვლა წმინდა ღვთისმშობელს, რომელსაც მუცელში ღმერთი ყავდა? ესე იგი, მისი გარდაცვალება ჩვენი სიტყვით და სახარების ზენით და უკვე დღევანდელი, ასე ვთქვათ, საღვთისმეტყველების მიძინება, მიძინება იქნებოდა თუ გარდაცვალება, თუ სიკვდილი? ეს ხო უნდა ენახათ, ეს ხო უნდა გაგებულიყო. ამიტომ უყურეთ თომა რა დილემის წინაშეა. თომა გახსნა საიდუმლო და აჩვენა მოციქულებს, რომ ის ხორცით აღსდგა და არა ფანტომით, ხორცით აღსდგა. და მოციქულებმა ამის მერე დაიჯერეს, რომ მაცხოვარი ხორცით აღსდგა. ამის შემდეგ აუცილებელი იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის მოხდარიყო მისი აღდგომა. ამიტომ ღვთისგანგები თომას უგვიანებს სამი დღე, სამი დღის მერე ჩადის, იცით ახლო აღმოს, სამი დღის მერე ხორცის გახსნა იწყება ადამიანის ხორცის, იმიტომ რომ იქ ტემპერატურა უფრო მაღალია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, როდესაც ის სამი დღის მერე მიდის და ჩვენ სენაზე გიხსნით, ეხვეწება მოციქულებს, რომ მომეცი თაყვანი, ვცე მე და ვნახო. მოციქულები ეუბნებიან, არა, არ შეიძლება, იმიტომ რომ უკვე მესამე დღეა და მესამე დღეს იცი შენ რა პროცესიც იწყება და ამიტომ თომა არ გინდა. ეხლა უყურე, რა უთხრა მაცხოვარმა, ნუ იქნები. ესე იგი, თომა უნდა ირწმუნოს და უნდა დაიჯეროს, რომ იქ გააღოს კარი, ასე ვთქვათ, გადააგოროს ლოდი და აჩვენოს მოციქულებს, რომ მესამე დღეს უკვე რომ არც გახსნილია და როიწება გახსნა, რომ იქ აღარ არის ღვთისმშობელი. თუ ეს დრო გასტანს დიდი დრო და მერე გახსნია სამართ, შეიძლება ჩათვალოს, გაიხსნა და გაქრა. გამიგეთ? ამიტომ ზუსტად მნიშვნელოვანია მესამე დღესვე მას ანახოს, რომ იქ ღვთისმშობელი აღარ არის. ესე იგი, ხსნა მაცხოვარისთვისაც მოვიდა, ის ფორმულა A პლუს B უდრის C-ს აღსრულდა. არა მარტო თვითონ აღსდგა მაცხოვარი, არამედ კაცობრიობასაც მისცა აღდგომის ფორმულა, რომ კაცობრიობა ადამიანებიც აღსდგებიან კუდრეთით და აღდგებიან არა ფანტომში, არამედ ხორცში. იმიტომ რომ პრეცედენტი ქვია, თუ ერთი ადამიანი აღსდგა, მაშინ მეორე ადამიანსაც მსგავს მის შეუძლია იგივე გაიმეოროს და გააკეთოს. ამიტომ იყო მნიშვნელოვანი ქრისტიანობისთვის და საერთოდ სამყაროსთვის ღვთისმშობელს რა უხეშად რო ვთქვათ, ბოდიში ვიხდი ამ სიტყვაზე, ბედი ეწეოდა ამ გაგებით და ამითვე გაგებით რა ბედი გვეწეოდა ჩვენ და ჩვენ ადამიანებს, რა უნდა გვეწამა? დღეს არავინ არ ხსნის, არ გვეუბნება, ბევრი ადამიანი არ გულისხმობ წმინდა მამებს, რომელიც ცხოვრობდნენ, წერდნენ და ვინც დღეს არიან და ქადაგებენ ჭეშმარიტ სარწმუნოებას, რომ მამაცხონებულო, როგორც მაცხოვარი აღდგა, ჩვენც ისე აღსდგებით კუდრეთით ხორცში, ხორცში და არა ფანტომში, ასე ვთქვათ. ამიტომ თომა მოციქულმა დაიჯერა, იწამა და იმიტომ უთხარ, რომ ნუ დაიჭვდები თომა, მე მესმის ძნელია შენთვის, დაიჯერო. კი, დაიჯერე, მე რომ ღმერთი ვარ და აღდექი და იქვე უკვე მე რომ მიხილე, მე მიხილე როგორც ღმერთი, მან მიხილა თომა ის როგორც ღმერთა და ნახა. აქ არ არის საუბარი მე მიხილე, დღევანდელი ბოდიში და ზოგიერთი რომ ამბობს მნახეო და მაცხოვარს ყოველდღე ხედავდნენ და ასე შემდეგ, ამიგე, მან იხილა როგორც ღმერთი, ის ღმერთადი ნახა, ქრისტე ნახა როგორც ღმერთი, ერთ-ერთი ჰიპოსტასი ძეღთისა. გამიგე? ამას ნიშნავს მე შენ მიხილე, მე შენ ნახე ღმერთად და არა ადამიანად. გამიგე? და ამიტომ შენ ხარო, მაგრამ ვის არ უხილავ და დამეღა ჩვენ არ გვიხილია, ხო?
ბერ ჩვენთანგანო ჩვენ არ ვართ ხილველები, მწრეტელები. ვინც ხედავს მაცხოვარს, ასე ვთქვათ, ვინც ხედავს ღმერთს, ხო, მაგრამ ჩვენ გვწამს. თქვენ იცით ალბათ ბევრი ურწმუნოები, ურჯულოები, გვეუბნება მათ ჩვენი ღმერთის ატარი. როგორია ღმერთი აჩვენო აღა? თუ არ იწამე, ვერ დაინახავდა. თუ ვერ დაინახე, ვერ იწამა. ასეთი ფორმულაა. აქედან გამომდინარე, შემოკარგებო, მან ნახა და უფრო მეტი იქნება ის, ვინცო იწამებსო. ვისაც არ უნდა ხივარ, მაგრამ მაინც და იწამებს ჩემს არსებობასო. ისე ღვთის არსებობას იწამებსო. აქედან გამომდინარე, თომა მოციქული, ხო? მაგ დაიჯერა და ირწმუნა. ამიტომ მაინც როგორ იცი გააფრთხილა მაცხოვარმა, ნუ იქნები. მილიონჯერ გამიმეორე. უყურეთ, შეამოწმეთ თუ გინდა. ეს არის გეტყვით ახლავე. ახალი არქმა იოანე სახარება თავი მე-20 თა 27 27 ნაწილი. უყურეთ, ესე იგი თომა მოციქულმა ირწმუნა და გახსნა კარი. გახსნა კარი და ამ კარის, იმიტომ არის კვირა ცხოველს რო ეძახიან, ხო? ესე იგი ცხოველი კვირა, იმიტომ თომა მოციქულმა გააცოცხლა. ეს მაცხოვარის აღდგომა არისო აქ, მთავარი იყო ადამიანი აღდგარიყო, ჩვენთვის მოსული, ჩვენთვისვე ფორმულითვე გახსნილიყო. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხედავთ, რომ თომა მოციქულმა ყველაფერი იცოდა და ნახა. ის იყო მწვეტელი მამა. გავაგრძელოთ, ახლა რა კავშირია ჩვენთან ეს საქართველოსთან? ჩვენ აშუაში ვართ. მე ჩემი წიგნიდან წაგიკითხავ და მე დავამატებ, რაცა გარდამიწერია. ამიტომაც ღვთის განგებით თომა მოციქულის თავი საქართველოსია. სიონის საკათედრო ტაძარში, ამბიონის მარჯვენა კანკელში ბრძანდება დაბრძანებული. მარცხენა მხარეს წმინდა ნინოს ვაზის ჯვარია. ტაძარში კანკელზე მარჯვენა მხარეს ნიშის განკუთვნილია მაცხოვრის ხატისათვის. მარცხენა მხარე კი ღვთისმშობლის. გონებ ძნელი მისახვედრი არ არის რატომ? ეხლა უყურეთ, თქვენ იცით ალბათ, რომ საქართველოში არ უქადაგია თომა მოციქულს. იქადაგა ანდრია პროწოდა და სიმონ კანადა, თუმცა მათი ნაწილები, ასე ვთქვათ, თავები აქ არ არის და თომა მოციქულის თავია. აი თავი რასეუბნება? მაცხოვარი, განჭვრიტე ჩემი თავიო. და თომა მოციქული, რომელიც სახარებაშივე წაგიკითხეთ მე და განახეთ, რომ თომა მოციქულს ღმერთმა დაავალა ყოველი საიდუმლოს გახსნა, ასევე ქართველებს ღმერთმა დაავალა ყოველი საიდუმლოს გახსნა. მე დღეს ამით დავამთავრებ თქვენთან საუბარს და მოდი თავი შევიკავოთ. ნუ უწოდებ თომას ურწმუნოს. მე და თომას 10% სარწმუნოება მოგცეს ხალხო ჩვენ. და როგორ ბედავთ ვინმე და თომას ურწმუნოს ეძახით. მოგიწოდებთ თომა მოციქულის სიონში თაყვანისცემას და სთხოვოთ მას გაგიხსნათ გონება და გონებით განსაზღვროთ მაცხოვარი ჩვენი უფალი იოსე ქრისტე და გონებითვე გავთვალოთ ის, რაც ხდება დღეს სოფლიოში, საქართველოში კერძოდ. მადლობთ ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ. ქრისტე აღზრდა მტრედით, სიკვდილითა სიკვდილისა, დამთგუნველი აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.